ალებიც არანაკლები თამადები მოგიხევი მე ეხა მინდა და შევსვა სადღეგრძელო ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის ჩვენი სტუდიის გაუმარჯოს ჩვენს შოუს გაუმარჯოს ეს სიტყვა მიყვარს რა ოქნა ქართულია ტკბილია და ესეთ ჩვენ გაგვიმარჯოს შვიდობა და ხინი გაუმარჯოს კანადას აბა ეხა მე ჩავეჭერი, მაგრამ ეს უნდა მეთქვა, იმიტომ რომ ქალებიც არანაკლები თამადებულად და გენერის ეხა მოთმობ. რა არის ის სადღეგრძელოში მნიშვნელობა არ აქვს, რისი სადღეგრძელოა. მნიშვნელობა აქვს, რომ აი ამ წარმოთქმულმა სადღეგრძელომ კონკრეტულ ადამიანებში რაღაცა მუხტი დაბადოს და მე მყავდა ერთი მეგობარი გია ქურიძე ლანჩხუთში ცხოვრობდა თეატრის მესვეური ადამიანი იყო და მე მახსოვს ერთხელ მისი თამადობა როდესაც აი რაღაცნაირად ვიგრძენი რომ თითქოს რაღაცა ფესვები გავიდი აი რაღაცა ასეთ შეგრძნება ძალიან იშვიათად გქონია ცხოვრებაში მოგწუდა ხო ხო აი რაღაცნაირად ვიგრძენი ხანდახან შეიძლება რომ ადამიანმა ოტია იოსელიანს ჰქონდა ერთი ესეთი სადღეგრძელო ქორწილის თამადობას მორჩა გამოვიდა გამოეკიდა ოჯა არ უნდათ არ ემეტებათ ოტია იოსელიანი რომ მარტივად გაუშვან ხო და გამოეკიდა ახლა ოჯახი. აი ეს უკვე ასაკშიანა ოპერაციებია და ერთსულია თან ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო რომ მანქანა ყავდა ახალი ნაყიდი და ძალიან უყვარდა მანქანები და სახში უნდა რომ წავიდეს რაც შეიძლება მალე. გამოეკიდა ოჯახი ჩაუდგეს მაგიდა. ესე იგი სეფასა და ჭიშკარს შორის რა ბა ერთი სადღეგრძელოც და ამან დალოცა რაღაცა ფუძისე ანგელოზი ეზო რაღაც ეზოკარი. გააგძელა გზა ჭიშკართან კიდე ჩაუდგეს მანქანა და მაგიდა და ჭიშკა ჭიპჭის თუმრის მოჭიშკრება რაღაცა ეს საკართანე დალოცა და მანქანასთან მისულს კიდე რომ გამოაღო კარი მანქანასთან კარის კუთხეში კიდე ჩაუდგეს და ესეც ალეგზელო თქვა მოდი აი თან მისია აი თან იმ წუთში არ დაბადებული რაუნდ ფრაზა რომელიც ზუსტად ისე იქნებოდა შესაბამის სიტუაციასთან კი ჩვენ შეულევლობას გავუმარჯოს მე ვიციო რომ უნდა წავიდეო თქვენ სწორედით რომ მე უნდა წავიდე მაგრამ ვერცხედავ ეს თქვენ რომ ვერ და მაგარი სიტყვა შეულევლობა რაღაც ახალი სიტყვაა ხო გენრი ხარ შეიძლება ჩვენ თხოლმე ჩვენ სამ შეულევლობა აბა ეხლა მითხარი ემუქრება თუ არა საფრთხე თამა ის ტრადიციას რომ ჩემი აზრით საფრთხე ემუქრება მოძელდეს დაივიწყონ ჩემი აზრით საფრთხე ემუქრება დაახლოებით ერთ 50-60 წელიწადში ეს ყველაფერი იქნება როგორც რაღაც ესეთი ეთნოგრაფიული როგორც ყოფაში დღეს უკვე აღარ არსებობს ქართული სიმღერა და ცეკვა ხო ანსამბლებში ისწავლება ხო ასეა ეს რაღაც სახეს მიიღებს და იმაზე რაც ჯერ კიდე ჩვენ ერთეული შემთხვევები გვახსოვს აი ნამდვილ თამადობა რასაც ქვია როდესაც ადამიანს სუფრა მიხავდა და არ ქონდა დაზეპირებული რაღაცა კაცრი წესრიგი სადღეგრძელოების დაშტამპული აი ეს ყველაფერი თუმცა მე არ ვფიქრობ რომ საერთოდ გაქრება ალბათ იმ ეპოქისთვის რაც რადონეზეც საჭირო იქნება იმ ეპოქისთვის დარჩება თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი უნარებს ავითარებს თამადობა მაგალითად აი რაღაც გარკვეული პერიოდი საჯარო გამოსულები მომიწია და ერთ-ერთი უცხოელი ტრენერი ამბობდა რომ აი საქართველოში გაოცებული ვარო არ არსებობს ადამიანი რომელსაც აქ კომპლექსი აი მაგალითად საფრანგეთში ჰოლანდიაში დამწყები პოლიტიკოსები ვთქვათ რაღაცა სამოქალაქო აქტივისტები ძალიან ღელავენ სამჯერ დაწერილი ტექსტი აქვს მაგრამ დღეს გადაცემის ბოლოს როგორ დაემთხვა რაზეც საუბრობთ აი მჭევრმეტყველება იშვიათი უნარია ადამიანებში და ეს კომპლექსი ხშირად და ძალიან მნიშვნელოვანი თამადობა არ იყო რომ აი დღეს პირობითად რომ დანიშნავდნენ ვინმე ტრადიციულად ეს იყო არჩევითი პოზიცია ანუ საზოგადოებას უნდა ქონოდა და სურვილი რომ შენ გაძღოლოდი სუფრაზე და კაცი რომელიც 300 კაციან სუფრაზე ის კი არ არის თამადობა რომ შენ რაც გინდა ის ათქმევინო და მომისმინე და ახლა მე უნდა მომისმინო ის არის კარგი თამადობა როდესაც შენ შეგიძლია 300 ადამიანს საერთო ფასეულობის წერტილი გამოუძებნო აი ამას რო არ მოეწონება სადღეგრძელო და იმას რო არ მოეწონება ამას რო მოეწონება ისეთი არ უნდა თქვა აი 300 კაცის საერთო ღირებულების გამოძებნა ეს არის ეს არის მენეჯმენტის რაღაც გარკვეული ერთგვარი ფორმა და ამბობენ რომ თავარსარდლებს სანამ კონკრეტულ თქვა რაღაც ფლანგს ჩააბარებდნენ წინასწარ უწევდათ ამ ადამიანებს რაც თამადობის გამოცდის ჩაბარება როგორც ვიცი და წამიკითხა ხო და თან ძველი უხინის დროს თურმე ანუ რატომ აქვს მეორე ხრი ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვა აი
თუნდაც ჩვენთვის არა თამადებისთვის სადღეგრძელოს თქმას, იმიტომ რომ იცით რომ სითხეს აქვს თვისება, მიიღოს ინფორმაცია და ჩვენ როცა ვიღებთ სასმის ხელში და ვამბობთ დადებით სიტყვებს და მერე ვიღებთ ამ წყალს, აი ამ ღთიურ სასმის ამ შემთხვევაში ღვინოს, ვიმუხტებით დადებითი ენერგიებითა და ემოციებით და ამიტომ იყო რომ ლექსაობაშიც კი ეჯიბრებოდნენ ძველად ერთმანეთს.